ეთეთეთი ფორცა იტალია კარგი თამაშის გლა ნახო თუ მოიგებს ჩემი აზრით მოისტრაფა მოიგებს ნახე ნახე აი აქედან დაიწყე აი აქედა აი დაო აძაბული ვითარება აი სტუდიაშია დაძაბული ვითარება თორე იქ ერთობიან თამაშობდნენ უყურებ კი აი ფინალისტებს რაც შეეხება მოდი პენლებს უყუროთ ჯობია რა და ფორტუნამ გადაწყვიტოს ასე ვთქვათ კი დიდი შანსია მაგრამ ეხა გაუტანა ნახე აი შემცირდა პენლების შანსი ყველაზე უცნაური და ყველაზე მაგარი საფეხბურთო ფუტბოლის კუთხით რო წავიყვანოთ რა მოგისმენიათ მაგარ სვანსის ვერ მოხდება სასტავში ვინც არ სვავს აი ე სასტავში ვერ მოხდება რა არ არის არც თენგიზ ბუჯანაძის სახელობის არენა არც დინამო არენა ეს არის CrystalSport-ის არენა სტუდია სადაც აი ეს პერიოდი ძალიან საინტერესო ამბები ხდებოდა PlayStation-ის კუთხით ვამბობ დევანდელი ფინალი იქნება რომელშიც PSG არც ერთ მონაწილეს არ ეყოლა და ნიკუშა ვეღარ იყვის კილიან ბაფე ეს ვეღარ ორიგინალურად და ხო იმის გამო რომ თქვა PSG ძალიან ძლიერია და ყველაზე ძლიერია და თქვენი ასევე თხოვნით დღეს არც ერთი მონაწილე PSG-თი არ თამაშებს და ერთი იქნება რეალი მეორე Manchester City. ფინალისტები დაუძახოთ მოდი სტუდიაში გიორგი მოისრაფიშვილი დინამო თბილისის ფეხბურთელი გიორგი რეალით იქნება წარმოდგენა რეალ ადრი bienvenidos აბა როგორ კიდევ ერთხელ გაუმარჯოს სენიორ განწყობა გიო ფინალურ განწყობაზე პირველ რიგში ალბათ და რას გვეთყოდი ეხა ბევრი ჩვენი მაყურებლებიდან შენ მიგიჩნევს აი მეორე ფავორიტი ხო იმ თამაშებიდან გამომდინარე რაც მთელი ტურნირი აჩვენე რას იტყოდი ამაზე ხარ ფავორიტის პანდერასთან მაინც ფინალია და დაძაბულობა იქნება რა თქმა უნდა ნახოთ რა სტანდე ორის დილას ფორვარდი აი მოვიდა კიდევ ერთხელ გამომარჯოს როგორი განწყობა გაქვს პირველ რიგში ფინალისტის მოვიგე რა თქმა უნდა. აო! როგორი ამბიციური და ესეთი განცხადება მამალა. ძალიან მაგარი ვარ და მოვიწევა. ლაფერი გამოჩნდება აიქ. კი, გამოჩნდება. ჰელი ტურნირი რო გავხსენთ, აი ყველაზე მეტად ვისთან გაგიჭერდა? ყველაზე მეტად გამიჭირდა რა თქმა უნდა ნოდარასთან. უშე გენაცოვალე. თამაშით თუ იმით რაც ახლა დავინახე რომ შეიძლება, მაგრამ არა გძნობს იმიტომ რომ ეხ აი ამ წამს ვითამაშე და მოუ. ხო აი ამ წამს ვითამაშე და ძველის კენა რო არ ქონა და ცოტა ისე აი ცოტა ისე ანუ მომაგები. რევანში თურმე რატო ყოფილა. იცი რა მაინტერესებს სენიორებო ორივეს მინდა კითხოთ. აი მე და ფოფხა წერენ ლაპარაკობდი. ფეხბურთელობა, პროფესიონალი ფეხბურთელები როდესაც ხართ, ეს იყენებთ, ანუ მოყვებათ FIFA, იმდე მე FIFA მაგრად მიყვარს რა. ან ეს მუღამები თქვენ რაც გინდათ რომ მოედანზე გააკეთოთ, ამ ყველაფერს რაღაც მომენტში აკეთებთ თამაშის დროს. ზუსტად ისე ხა ვერ მოყვებია. არა, ისე არა, ზოგადად რომ მიახლოებულია, ხო? კი, კი, რა თქმა უნდა, ეხლა რა ცხედავ და როგორ წარმოგიდგენია ეს თამაში რა. შეიძლება ეხლა ვერ აკეთებს, არ კონიც ეს ხე ინტერესი, რა. გამოიწერეთ ჩვენი არხი და ლაიკეთ ეს ვიდეო და მე მეგობრებო.
special place, a stadium every football fan should visit. დაიწყება, ბამო! გორის დილა თბილისის დინამოს წინააღმდეგ. იწყება პირდაპირი რეპორტაჟი CrystalSport-დან. ნოდა, ამე მეგობრების აკრ. უი, მოდი ჩვენი ამიგოები. ანდერა ბათუმში გავჩიძეო და ჩამოვიდა უკვე. გი აგერ არის და აგერ არის. იბრძვის PlayStation 5-ისთვის მოისასთან და პირველი გოლი. აიე! გალე! გარეთ ბეი! 1-0 მოისა დაწინაურდა. ფოკა დაუკვირდება ფეკო ბრიტანულად არ გიჟა. როგორ თქვი გარეთ ბეი? გარეთ ბეი! ის გიბძიმ დამიჭირა ფოკა. კი ბატონო, როგორ გქოვდი და იცი რა პერიოდი რაღაც წლები რო გავა, მე კიდე უფრო წელში გამართულები და თამამად ვიტყვით და აი ჩვენთან ხო. ამ ფინალში ან გამარჯვებული აი მომენტი. გალე! 2-0. აი! ფოკა შემაინ გადამინახე და ჰიმ ბენზემა. აი ადამიანი და აი ხონა და ნო ინგლისური მე ჰიმ ბენზემა ეხა აქ იტალიელმა აბა აბა ვამოს აბა ერთი ვინ გადაлахავს ფანტაზიას ამდენად ერთი გოლი შეერდება რომ აი პრო დაიძაბო მეც ეგრე მგონია ბაბა ოპა რა პასი ხო ოპა 2-1 ასორე. გურამ ახე რა გოლი შეიძლება დოსპანდა. ოი, ესე გურამს მინდა უკვე. ღიად მახეს. აი. აх, ბიჭო, ხმნა ამოვისუნთქო, გაჩერდინოთ კი 1000ჯერ გითხარ. მე ჩვენ მაყურებელს მინდა უთხრა, ფოფხა, გურამაზე გამახსენა. ახე რა კომბინაცია, რა დროს გურამა? რა დროს გურამა? პარი სენჟერმენი გაქრა ჩვენს რადარებიდან. ბიჭემა დაიწყეს თამაში კარგად. ანტუან გრიზმან. კი. აა მიდი მოის დინამოს აკა. გაუმარჯოს ბიჭებო, მეც მინდა თამაში ჩავაგდო. ოქრო ხალხიც რო ჩავწეროთ. ჩვენს გულშემატკივრებთანაც აუცილებლად გვექნება ამ ხრივ კომუნიკაცია აქ როგორ მომენტი. და პენალტი, ხო? ვახ. პენალტი და წიდევარდი შანსი პანდერას. პენალტის დარტყმა როგორ ვიცით, ახლა ეგ არის თამაში. კევინ დებრუინი. ხალხო. აბა დებრუინი. 3-2 უკვე თემაა. მილიტაოს ფეთელი. დებრუინი, ოპა! კი არა და ოპა რა პასი აბა სტერლინგი რა მომენტი აუ რა გვარი იყო ევრო 2000-ზე ძალიან მაგარი კაცი იყო მატიე ფლამიდი გალე 4-2 ო ეს უკვე სერიოზული ფორა როგორი დასანანი ახლა სპანდერასთვის პენალტი რა მომენტი 1-1-ზე და 4-1 საინტერესო თამაში მიმდინარეობს და ვფიქრობ რომ მოისა ფავორიტი, მაგრამ ერთ თამაში არ გადაწყვეტილა ბედი რა, მეორე თამაში უფრო საინტერესო იქნება ჩემი აზრით. ჩემი ფავორიტი მოისა. დაძაბულობა იგრძნობა, მაგრამ რა ვიცი, იმედია გამარჯვება დაასრულებს ამ თამაშს. საინტერესო თამაში იყო, ორივეს მომენტები ქონდა, მაგრამ FIFA აქ ვინც ამ მომენტებს გამოიყენებს, ისაა გამარჯვებული შესაბამისად მოისამ. გამოიყენა თავისი მომენტები და პირველი შეხვედრა მოიგო. წინ მეორე თამაშია, ნახოთ აბა რა იქნება. სპანდერას ყოველთვის უდევს ჯოკერი ჯიბეში. სპანდერ მო ჯოკერი სპანდერ. ცეთ გამოიწერეთ არქი და დაალაიქეთ ეს ვიდეო. ეხლა ვართ რამდენ ლაიქზე გეტყვით? 101 ლაიქია და უცებ ავცხოთ, ავიდეთ 150-ზე, ავიდეთ 200-ზე. ფინალისტები ძალიან ღირსეულები ყავს ჩვენ და ძალიან ფინალს შესაბამისია, ხო, საინტერესო და მეორე ადგილს არის ჩვენგან მიიღებს AirPods. ოპა, 1-0. სწრაფი გოლი 2 მატჩის ჯამში 1-5. ისე კაღიმ ბენზემა. რავი, ფოფხა, მე მეგონა წერდი და ლაივში არ აკეთებდი, ხო? განჟი საგარია. ჩვენთან ისე 1-0, ხო? 1-0 26-ე წუთი წამოიწურა და სპანდერასგან მომენტებს ველი, თუმცა აქ მანამდე არის კონტრ შეტევა ედენ აზღან. აი, აქედან ჩაილება. ვახ. 0-2. 2-0. 2-0. კი. ძალიან დიდია უკვე მოისას უპირატესობა. 2-0 აზარმაში აღგო, ხო? კი ბატონო, დაამარჯვენა. მე მგონი აზარ, ხო, აზარ. მოისრაფას კითხეთო, კლოპის მიმდევარია თუ გვარდიოლასიო, სენიორ. გვარდიოლაო, უშტავზავრე ბევრად. აქ კიდე უფრო სხვა მუღამში და სხვა აზარტი ექნებოდა. ჯო 4-1 ხარ ძნელია. ეთამაშები, აი ვისაც არ უნდა ეთამაშებოდი, ხო? როგორი რთული მეტოქი არ არის რთული მეტოქი ჩვეულებრივი. აჰა, მესამე. გალე!
Real Madrid. აი ჩვენი ერთ-ერთი მეგობარი გვიწერდა აზარი როგორც აქ თამაშობს მე და ისე თამაშობდა სინამდვილეშიო და კიდევ ერთი გაიტანა აზარმა დუბლი. ფაქტი თვითონ ანუ ლეგიონერი აი ეგეთი უკვე კარგია. მე პირადად მივესალმები ახლა ბევრი წე ოჰ აბა აბა ო აღნიშნავს 4-0 აზარი აზარი 51-11 წუთია და ასეთი გურამ მათქოვი მიკროფონი ვიყავს პანდერას არა ვიც ჩაწერა მინდა ჯიგრების ოპა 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 ფეხბურთელების 4-0 ხრიდან ან ზოგადად საფეხბურთო სფეროში ბენზემა ან წორთნელები კარგი ფანები არის ნამდვილი სენიორია და მხოლოდ დებიუტი ჰქონდა ლიგაში მაგრამ ფანები უკვე კარგია და რა მაგარია რომ აი გოგოები არიან უკვე ჩართული ლიგის ნემებში პანდერამ შეაგდო დებრუინი ხო მოკლედ ბოლო წუთი ჩვენი ფინალის მოისახდება ჩემპიონი CrystalSport-ის FIFA 22-ის ტურნირის ჩემპიონი პირველი ტურნირის ჩემპიონი და ასეთები კიდევ იქნება მეგობრებო თუ თქვენი სურვილი იქნება და დამთავრდა ფინალისთვის ტოკერი გარდოლა და ანცი მოდი ჩემპიონისგან დავიწყოთ. აბა, გიოცა, გიოცა. გიოცა სენიორ. გული არ გაიგეთ, ვამიგო მე დამამარცხე. ტელევიზორში. მოიტანე მიკროი. აბა, აბა, რას გვეტყოდი? რას გვეტყოდი? როგორი ემოციებია ფინალში ასე დამაჯერებლად გამარჯვება? მე თავიდანვე აღნიშნე, რომ დაძაბული თამაში გამოვიდა და არ ველოდი ესე ჩედექს, ანუ ანგარიშის ხრივ, მაგრამ როგორც ჩანს მარტივად გავიმარჯვენა. აი ვისე წაიღო თამაშმა რომ მოხდა ის რასაც აგერ მაყურებელი წერდა და გულშემატკივარი ხო მომეც საყვარელი მადლობა და მინდა კითხვა ამიგო აიღო ეს და არის ამისთვის იბრძოლე ჩემთან ამიტომ მომიგე ველოდი რომ მარტივად მოიგებდი მაგრამ მარტივად წავაგე ერთი ნაბიჯი ყოფილა ხო მარტო ორი ვარიანტი ყარ მარტივად მოიგებდი ან მარტივად წავაგე და მარტივად წავაგე პირველ თამაში აი 3-3 რო გახდარიყო შანსი აღარ იქნება ოის თავიდანაც კი რომ პროფესიონალი ფეხბურთელები იღებდნენ მონაწილეობას და რალამის კრისტალბეთ ეროვნული ლიგა გამოვიდა. ო, აი ფინალი გამოვიდა. საბუთალოც იყო გორის დილაგერ და თბილისის ძინა. ხო, და შემდეგი ტურნირი უკვე უფრო მასშტაბური იქნება ჩვენგან ამის არის. და მოდი ფეხბურთელები მოვიძიოთ. კი, კი, გამოიწერეთ მეგობრებო არხი და უფრო მეტი ასეთი ამბავი იქნება. ჩვენი ფინალისტი მეორე ადგილოსანი ნუგოს პანდერაშვილი რომელსაც CrystalSport-ისგან AirPods-ები გადაეცემა მადლობა აი ამ ტურნირში მეორე ადგილისთვის აი ასე ჩვენგან წარმატებები თავარი ამბავი მეგობრებო ჩვენგან CrystalSport-ისგან ჩვენს ჩემპიონს CrystalSport-ის FIFA ტურნირის გამარჯვებულს გიორგი მოისტრაფიშვილს თბილისის დინამოს ფეხბურთელს CrystalSport-ისგან PlayStation 5 აგი ვირა დაიწყე we are the champion დაიწყე აი ასე ასე აღნიშნავენ და ასეთები არიან ჩემპიონები როგორ გითხრა დაგემუღამებიდოს უფრო თქო არა მართლა ხა ვიცოდი მაგრამ რო თამაშობდა რა და მაგრამ მე რაღაც შანსები მქონდა, მაგრამ ზეა მქონდა, მაგრამ დამეჩოს და რა ქნა. ოზევიც არა. ახალ როგორია? ახალი PlayStation და ცდები უფრო დავამოღავ რაღაც რაღაცე. აი იყო არა, კი, აი იყო მომეწონა.